çven soflele bin. Dones. Zvidan ki yara. Dinaris donidan zonat. Dinaris donidan çemi sofeli aris da akhlebit esi 400 metro. Ase simaglit ro gazomo ara agvaime ro gazomo simaglit. Ki bato. Po da da agamda. Ar gadmosagamovda ki da agamda da. Dgavar am soflis სოფელის ბოლოს დგავარ, უყურებ პარსკლებით მოჭრილ ცას. Და წამოვიდა აქედან ასეთი სტრიგონი, ერთი სტრიგონი, ერთადერთი, იქედან ალბათ მე რა ვიცი, ეს იყო ასეთი. ვინ დაიბადა აქ ჩემზე ადრე. Მე მომეწონა ეს სტრიგონი და ვიფიქრე, ულექსო და შეიძლება. ვინ დაიბადა აქ ჩემზე ადრე. وين გახურებ და ამცას აქედან ქვეყნად თესავ და ეკლებს თუ ვარდებს ნეტავ ცოდვა თუ მადლი აკეთა ბედის წერა რომ უჩინ მაშინობს და გასავლელისა ავ დარშია ყოფნას წყევლი და უთინათინოს თუ ფატმანებთან წოლა არჩია რაინდის წელი დასწვა ლერწამად ლერწამს დააკლო ერთ ცრა ნაცილმა წავიდა კაჩლა დასალეწავად თუ არიელის ცრემლებს დასცინ. უფლის წყალობა, გიშერს ადინა, ზურგი აქცია დარდიმანდობას, ნეტავი მართლა იშერმა დინა, თუ ამჯობინა შადიმანობა. ყივარი სისხლი რასაც ვერ იტანს, იჯდა და ნაცარს ქექდა გულშვიდად, მამულისათვის ომს გაერიდა, თუ დუშმანს გზები გადაუმშვიდა. უძლებდა უფრო მეტსა თუ ამდენს ყველაფერს თავის სახელს და არ ქმევდა. ვინ დაიბადა აქ ჩემზე ადრე, ვინ გაჰყურებდა ამცას აქედან.